საკუთარ ამომრჩეველს მადლობას უხდიან ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები ოპოზიციაში ამბობენ რომ ბრძოლა ბოლომდე გაგრძელდება და გამარჯვებით დასრულდება. დღევანდელ კენჭის ყრაში მონაწილე ოპოზიციურ პარტიაში საბოლოო შედეგებს ელოდებიან ხელისუფლების ოპონენტების თქმით ქართულმა უცნებამ არჩევნები დაშინების შანტაჟის და მუქარის ფონზე გააყალბა. Დავიწყოთ მადლობით, მადლობა იმ 3000-ზე მეტ ღირსეულ მოქალაქეს, რომელიც ცხოვრობს ბათუმის მეოთხე სამაჟორიტარო ოლქში, რომლებმაც დღეს, რაც იმ ყველაფრის მიუხედავად, რაც ხდებოდა და ეს კარგად ჩანდა ტელეეთერებიდან, რაც ხდებოდა ამ ოლქში, შეძლოდა, მოვიდა ამართლა ღირსების არჩევნებზე და ღირსეულად დაუჭირა მხარი მათე ფუტკარაძის კანდიდატურას. Რაც მოხდა ყველამ კარგად ნახე და ბუნებრივია ამისი ვოლოდინი ძალიან ბევრს ჩვენს გუჩში მათ შორის ჰქონდა. Მე ასევე ძალიან კარგად მესმის იმ ამომრჩევლების, რომელმაც ვერ გაუძლო ზეწოლას და ჩვენ ამ ადამიანებთან არაფერი გვაქვს გასაყოფი, ისინი ჩვენი თანაქალაქელები არიან და ჩვენ მათთან პოლიტიკოსებმა ბევრი უნდა ვისაუბროთ ხვალდაზეკ და უნდა მივცეთ მაგალითებიდან უგზარ ფუტკარაძე მაგალითი იყო. Იმ ყველა ადამიანისა, ვინც დღეს ღირსებას მხარი დაუჭირა და უკან ნაბიჯი არ გადადგა. Შესაბამისად, ქვეყანაში ამ ქვეყანას ბევრი უამრავი რთული გზა გამოუვლია ყოფილი მარცხით უსამართლო და უთანასწორო ბრძოლაში და ეს დღეს ქართულმა ოცნებამ კიდე ერთხელ ხელების გადაგრეხის პრინციპით გაიფორმა იურიდიულად ეს მარცხი, მაგრამ თელმა ბათუმმა იცის, რომ ამ ქალაქში ცვლილებებს ელის მთელი მოსახლეობა. 2 ოქტომბერიც ამის დასტური იყო, ასე რომ როგორც გიორგი მთქვა, ჩემო მეგობრებო, კიდე ერთხელ მადლობა ყველა ამომრჩეველს, ბრძოლა გრძელდება, ამ ქვეყნის გამარჯვებამდე.